მე ახალგაზრდა რომ არასწორებ ლაპარაკობ და სხვა გამოსავალი ვერ ნახე პოჭი. ჩემი და არ ანგრევს გარაჟს და ამიტომ მე დამითხოვე სამსახურიდან სუბდაწმიდა ნაციონალისტი ადამიანი. გამომიყენეს და დღეს უკვე აგერა ვარ ქუჩაში. და სუბდავების მოსაკრებლის გაყოფილებაში. თავარ სპეციალისტად. თქვენი სახელი და გვარი? ოჩხუანაირა. სოხუმიდან დევნილი, დედი თოფოწმის შვილებს ზრდი, ორ ბავშვს. და ცხოვრობს ხმის ბინაში, საკუთები აგერა ყველაფერი. აგერ არის მუნიციპალიტეტი ბატონი და თქვა სტუმრობა. თქვენ და სადა აქვს ავტოფარეხი? აგერ ბატონო აგერ შეუღებარი ავტოფარეხი მოა. აი აგერ ერთადერთი არ შეღებისუფლება მისცეს. ვერ სულგრენები, იმიტომ რომ კანონიერად აქვს ყველაფერი. ამიტომ ზედოლა უნდა მოვახდინო მე დაზე. უნდა დავაგრევინო და თუ არა და მე გამიშვე სამსახურიდან. რაჟი ფაქტურად დანგრეული არ არის, რაც საუბარი უფრო ეხება ქალბატონის სამსახურიდან გადაასრულებას და ავარკო რა მეცანებთან გავარკო რა არის როგორ არის და დარწმუნებული ვზრუნდებოდი რომ კანონიერება შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ არც ერთი განცხადება აღნიშნულთან დაკავშირებით პარლამენტში არ არის. და აი ეს შემთხვევაც ახლა როგორც გითხარით ეხება არა უფრო გარაჟის აღებას, არამედ მასზე ალბათ ზეწოლა სამსახურიდან განთავისუფლებას, რასაც ქალბატონი აღნიშნავს ნაირად და გითხარით რომ გავარდო ახლა. ეს არის თემა, რომელიც ქალაქში კარგახანია რეალურად, რომ ყოველ შემთხვევაში დიპარტამენტის მოძრაობასთან საუბრისას ძალადობას ისინი აღწევდა კანონის თავი. რეაგირება ერთია რა, კანონი არ უნდა დაერქვას ქალაქის მიმართ. სამსახურიდან განთავისუფლებას ვისაუბრებთ ისოდაც რომ დაუშვათ მისი და რაღაცაში არ ეთანხმება მიმდინარე პოლიტიკას, ეს ყოველ შემთხვევაში ნაირაზე არ შეიძლება გახდეს.